და მისაღებია და ყველანი ვარ ეს ამაღლებულ ხასიათზე და მეორე საინტერესო ღონისძიებაა დღეს სწავლების გამოცდები და დაიწყო სკოლა ქვიან საღამომდე გამოცდები როგორც ატარების შესაძლებლობები და ბევრი ძალიან საინტერესო ღონისძიებაა და საღამო დასრულდება გალაკონცერტი სადაც მნიშვნელოვანი და საინტერესო პროგრამაა წარმოდგენილი ასე რომ ყველა გეოლოგიური სწავლების გამოცდები აქვე კითხავთ თქვენი აზრით დამოუკიდებლობის პერიოდში ქვეყნის აი ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი გამოწვევა რა იყო? რასაც შეიძლება თავი გავართოთ ან ისე გამოწვევას მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ის რომ თქვენი ქვეყანა იყოს ერთიანი და შესაბამისად თავისუფლად შეუძლოს ამ მაგალითში და სამაჩაბლოში Thank you.